ხუხვამ დაურეკა საღინაძეს და უთხრა, რომ დაეწერა ეს უფრო წერილი ვინმეს, ვინც მოითხოვდა თანხას უღაეს ცოლის ნაცვლად. მერე თითქოს და თქვენ დაგავალათ საკრებულოს თავმჯდომარე, უბრალოდ მერი იყო იმ დროს, ხო საღინაძე? მერმა და მერე თქვენს შეასრულეთ ეს რაღაცა და თხოვეთ მაკაზარანდიას, რომ დაეწერა წერილი. ანუ სწორად ვიცი, ეგ მაინტერესებს. რაღაც ესეთი ხო ის ხურელი დატოვებული რომ როგორ რაღაც გამონაკლისი შეიძლება და რაღაც ეს გაკეთებული ხო რა თქვენ ვადო საღინაძემ დაგირეკათ და გთხოვათ რომ გაგეცათ ეს თანხა საღინაძემ დამირეკა და განცხადება აღმოჩნდა იქ ჩვენთან და დაში მაგი სამყოფოში იწვა და რაღაც არის ჩემი გადაიცარული იყო ყველა ერთმანეთზე აფელი ესეთი სასწაული არ მომწარა მან როგორ მე დაჩვიდა საწოდავიცი მანდე რაღაცეების აგორება და გაიხსენეს ეს წორე ეს იქიდან ჩასული იყო რამდენი ხანი და არის დარბის ახლა თვითონ ერთმანეთს იჭერდნენ მაგარი მაშინ ინტერვიუში და ამ ვარიანტში ანუ მაინც იყო ეს რაღაცა თვითონ გამოწვეული ამბავი ამ ანუ სხვა ბრალდება ვერაფერი ვერ მოუძებდეს და ამ შურღაიას მაგი ხო რაღაცა ნარკოტიკი რო რაღაცა რაჩენი საგმი ახლა მე რა ვიცი ჩაუდევს თუ ჩაიდო თუ კონდა თუ არ კონდა აი მე არ ვიცი და მე მიადეს ამას ესეც რა. რაღაც რაღაცები გაუხსენოს მე თვითონ შეიძლება მეყოლა ეკლანეს და მე აზნაზი ნაციონალიზმის პარტიის ყოფილი წევრი და არაფერი მე ვიღარ ვიცი სამსახურის უფროს და მაკაზარანდიას თხოვეთ თქვენ რომ დიდო მირცხოვს მაგივრად დაეწერა წერილი? აა მე თქვი მანდე ეს რამე რა მე როგორც მივესი ჩვენება ის კარგად მახსოვს რომ არ არის აბსოლუტურად არაფერში გამაშავე მე როგორც გამონაკლისი დაუშვი ეს მეტი და ეხლა თუ მაგის ინტერპრეტაციას მოახდენს ვინმე ეხლა ჩემი ჩვენების რაღაც მაგარი რაღაცა იქნება ნაციონალებისთვის რა ნაციონალების თავმჯდომარე იყო და საკრებულოს თავმჯდომარე იყო მეტი და ეხლა აქედან ყოიწეს როგორ ჟღერს ესე იგი ეხლა გამოდის გამოვარო ჩემზე იყოს ეწოლა რა ესე ასე დაინახავს ამას კაცი ეხლა მე ახლა რა არის, მე ახლა ვძნობ რომ მე საერთოდ ამ თემაზე კომენტარი არ